გასული წელი ძალიან რთული იყო ჩემთვის და ბავშვებისთვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ზურა თურქეთშია, ჩვენ თბილისში ვართ, ამიტომ ესე ცალ-ცალკე გვიწევს ყოფნა და ძალიან რთულია ბავშვებისთვის განსაკუთრებით. და მომავალ წელს ვისურვებდი, რომ ყველანი ერთად ყოფილიყავით, არა აქვს მნიშვნელობა რომელ ქვეყანაში, მაგრამ ერთად. ჩვენ სახლში თოვლის ბაბუა არსებობს და ყველას გვჯერა ამისი. და ბავშვები ელოდებიან, რა თქმა უნდა, ახალ წელს, მეც ველოდები მათ შორის. და ყოველ წელს საჩუქრები ნაძვის ხესთან 12 საათზე არის ყველასთვის გვხვდება და ძალიან ველოდებით ხოლმე სულ ყველა. ნუ განსაკუთრებით ბავშვები, რა თქმა უნდა. ძალიან განვიცდი, როდესაც ძალიან ხშირად მხვდებიან ქუჩაში ბავშვები, სოციალურად დაუცველი, ასევე ძალიან ხშირად იდება ხოლმე Facebook-ზე რაღაც ვიდეოები და მინდა ყველა ბავშვს, რომელსაც თუნდაც არა აქვს სახლი და ხვდება ახალ წელს გარეთ, მინდა რომ ყველას ვუსურვო თბილი და ბედნიერი სახლი და ბედნიერი ცხოვრება.